Santa Maria, Santa Maria. Sakali tam mami satır, dazi satır, da sunu geçiyor, ben ağır sunu geçiyor. Ben de dağılırsız bir gazi yiyoruz. Ptiz çalama madni, peyondeli tmindanis, agdeli imoniş. Otsu okut hıva, madni arma kurumudes. Tkren içi, tit mozame, tminda pandeli imoni. Umeri skurna bdo khams. Adi de dobas. Kote ni dre. Kamu ichio kuda misana. Tumsa ove ni dre. Kamu ichio sina drisa. Ove ni sura sura wa de dro ni dre. Magis sakit sarun sun sarjama sun yarjama siya sunda bisau. Kaya kita bisan sun. Aseti. Har kopi lah aras terus aseti. Kanun ni bis mereka aku kanun ni bis kanun lo tampil tampil si. Kali ni kalau saya seperti bulu alimazelo. Kalau kanun ni lo mires. İmiş şimdi aşkarak ama o tabi tabi zulatla para gitsen insanın biz seksüel ürün gomarı oba gömeliz oğlan yuh gömeliye da imiş takan ona var o kaçma kaçsanı çoğuz kalın kalın uzağı şekmez kısım gamra oleva gamtağını bulu yani. Tabene, abi şimdi var bir şeyin gamra oluyor. Hamas, bu, alkol filan setirane, sopuyor. Adam yani kaçın için de alkol ediyor. Hay de değil lan, kaç, kantan soğuma kalmaz. Ne şimdi ki, onda ise o. Çünkü bir de onda bir otur, bazı yer bir otur da. Turay metin, anda da var, şimdi diye metodum bir adam. Peksiz vicdan duyarmadan, Allah çevir tekrikta, çevir. Şamakteli çevir tekrikta. Muat silim. Şöyle evden evden kuvar toplaması azalmış. Bir samart sunu bir sağu bedulu. Kolojanı geçiyor ya. Sen kolojanı geçiyor. Yıkla. Am kıraşı, bantren kıraşı profesörat, hut şabat totret, Augustus, İzleba, Tiz Şomlis, Mariamis, Marko, Ol Miliyani. Sa interesu var, Trevaneli, Mariamogis, Gatloma, Yimitro, Kermalon, Begar Gatsla, İşiç Moimikra, Rom, Şehelaha, Ես մինդա հտիս դետիս ուղ միրյանի արխը կարգատի ծիտրով կսակարդուրոս տերիտորիած է կեզո սենանի զուխարես անակլիաշի ուբետուրեմիս լեիմի տարդեղը ես ուբետուրեմա ալավարդով İmkon tartı var, tartı var, tartı var, tartı var. İçin turası iş olsun. Yer mi dayı, sakalı bir bağlı olalım atıydı. Çöde bebi, komünitat. İşini, bakmıyor ya. Sağlayan dediği ümmetimiz ondan ya da. Anlamayın şiar çeliz ki. Tutmedi,
აგნისტო თუთმეთში არ ხვეიცდება როგორი თუთმეთში იყო დანიშნული აი დაუპირისპირდა პირდაპირ და უბედურება ის არო თვით მოსახლეობამ ხელი გაუწოდა გაუწოდა თაღის გამო ფულის გამო სახლები გარემონტების შესყიდვის ბანკიდან ფულების გამოტანისა თუ კარგავდი და ისე რა ბანკიდან მოატანდიეს ხალხს ფული წინასა მიეცეს და მათი შეგებლეს ავტორიტეტი ბანკიდან გამოიტანეს და მოქცევ თქვენ ახლა უკვე გასაჩივის წინაშე დგან მაგრამ დადგეს თქვა მთელი ქვეყანა არა მარტო მიტყოლი არა მარტო საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიას ქართველი კაცი ყველა ის ვინც ცხოვრობს საქართველოში ეს მუსლიმანი იქნება თუ სხვა წარმომადგენელი ამ საქმეს უნდა აღუდგეს რათა არ ჩადარდეს ეს უბედური გასაზრდელმა დაბლობა მე პირადად მოუწოდებ ყველა ქართველს და ყველა ადამიანს ასეთი უბედურების წინაშე აღუდგეს და სადაც საჭიროა იქ ხმალიც იშიშნოს აულად მიუღებელი, აულად მიუღებელი. რუსეთმა გამორეკა მაგრამ ირიმი. გამორეკა. აბა ყველაფერი ჩვენაფერ უბედურებას უბედური და გავა. დაიღოს მასბინა. მეტი გამოსავალი აღარა. ჯობს. მართალი იყო, შიმშილის მოკდე, ვინენ მაცხარი იყო და სიბიძით მოკდე. შენი ჩულის ადაც ესე არიცავდა ვიღაცას ფულის გამო რა თუნდა ამ ხალხს ეს ფული ვერ არის მე ვერ მე ამ ფულს ვერ გავუღე ვერ გავუღე რა ზე მჭირდება ერთი კუჭი მაგ ხომ შემიძლია ჩემი კუჭი მე ჩემი დავა დავაყოფილი იმუშავო რაც გავაკეთო აბა რა მინდა ეს მილიონები ვაგნერ და მილიარდერები ეს ფული რა ზე უჭირდება ღამე არ ძინავს რა უშველო საშემნახო როგორ გალვავ ხომ მიხვიდე მოთხო ფულის ფული აგვი იმას არ მოხს გადაედო 1 მილიარდი ფული იმას ვიზაც 12 მილიარდი ფული ეგეთი უნდა დაედო და ის გაჭირებული მივიდოდა და გეცხადებია იმისთვის მიეცა 100 ლარი 200 ლარი 1000 ლარი რამდენ ხანა ყობოდა საქართველოს მე ასე გაჭირებულებს მე მოსულს და ვეთხოვოს რათა ეს რომელიც კარს მოუადგენს უბედურება ანაკლეის ხარეზე სხვის პირას არ ჩადარდეს და გუდაბოძებული გამიზამდილიყო იქედან მე ყველას მოუწოდებ ჯერ ლოცვი და მე თუ საჭიროება ხმალი სავოვიღოთ და დავხედეთ ერთად და წავიდეთ და გავისტუმროთ ისინი როგორც მათ ეკუთვნიან დაბრუნებას პატრიარქი სულ ქადაგებდა და ქადაგებს ყველა ქართველმა დაუბრუნდეს თავის ქულოს თავის სამშობლოს ამიტომ რომ თვით მიწას დალოცულია ღვთისმშობლის წილი ქვეყანა ყველა მართლმადიდებელმა ქრისტიანმა საბოლოოდ საქართველოს უნდა მოიყაროს შეიძლება ამის საწესები უკვე ჩანს არ მინდა გამომივიდეს მაგრამ მუცლის გამო ჭამის გამო ჩაცმის გამო ყოველს სამშობლოს და მიდის რამდენი ოჯახი გაუბედურდა რამდენი დაიღუპა
Bulgay Kofi, Şimşin İki Konuştu, Kurtiyer, Auge Brubi, Sıral, Spahal, Spahereta. Bir kavuş, mok demi, mok demi, şey kukanaş mok, şimdi de, şimdi de bir kavuş. Kamera uldu. Ararım ama o, ararız. Alik ne bana şey, gülü tara kardeşe, şimdi diye, gülü tara diye. Kanat ne de, şey kukanaş da çakmıyor. Amrosi kayıp skva, skva yeri, skva yeri, skva yeri, skva yeri. Çün çiğneti ratmıyda, çün ratmıyda. Yaponelebi de biz halk çamos çamosa tatrevi Türkevi Türkevi çünkü yılan var karşımda benim kumarım da yani çünkü bu patlayan kis kada gelin dayak bulundu oveltris işi imart var. Kartel kalk, eviş mi var, problemiz. Kazalar, yolu dağak çiğe, sorma tutun kayık çiğe. Bu kadar. Ben asılsınım, ben bir şey yapıyorum. Konuşmaya dön. Ben arda kalgım. Ya Kavgulu tabi samşan var. Tabi bir sanat ülkeyeti olma, çim ülkeyeti bahsetiyor. Koto deba, kapı deba sanat olmuş. Ta ki birkaç ki ya Marfa Yemru Eklesiyeli Sovyet Yolos Kokleşi baba. İşte avu deba. Meniz. Mimartuleba, sıfada Mainz, sıfayrılmaz, tavişe burad, bir gavu gevşe. Da, anıtım, çok şeyde bekleseniz daha uygun olup, da bekleseniz şey sıfırdı. Açıkı var. Bir adam yeri, Romlevic. Ravkınam ama o. Kul yaramı. Ben Zalyan Tanıştıydık bir vezine şota. Muhtar sabit başımız karşılığa. Spolatörü, Şeçevga, Samuşoğlu. Videoda. Kovalaya Samuşoğlu'nun hiç kovalak. Sayılmaz mı? Hiçbir mübarekdi. O ilevi. Mimovalı, Stukeci Mimovalı. Kalemiz'le, Filiz'le büyüdü, Çamos'la büyüdü. Ola kutluydu ama, Filiz'le büyüdü. İşi taksayana çabaları büyüdü. Mama o, Samuş oğul verin akı, satsam yiyelim. Ölben, şimdi tavazız, çünkü maddi, şakval, şakval elim işle büyüdü. Biraz arşim ediyor, Ravku. Bu da bir Türkeci. Türkeci gidiyor, var esin kumarı var, el odayı bir kumarı tutsi. Ben, tüm kumarı var. Gelin, bu pali gansatı işe almış olsun. Şimdi kadar lakas, adam yanlar. Kadayı kalır. İmzomlas, imal, imdeniz. Adnet gansatı, Ramdeniz. Kadar tanı, kadar lakas, şey uzun ya adam. Kadar çarpı mı sarardı? Bir kadar çarpı, bir kadar, kadar lakas. Abi o tanı gansatı eliye koyun, dağınız. Tekşeydiniz, kuruyatık, tekşeydiniz. İmaz mitsa gansat değil o, kata elak. Ağmoşta sus dedim, el kata elak. Yani dedem kısama, mamam kısama, mamam kısama, mamam kısama, laka falan. Şey rahat, semit. Köbüye semaşim yok mu maşim? Da çıkan değil. Zaten şen kata çıkan. Şen, şen minika adam yanı. Şen kırak mertma, tam okça, tabisi sünerir. Ve şey asılıyor, sınırlıyor. Şey, Ömer'de sınırlıyor, Ömer'de sınırlıyor, daha sınırlıyor da bir laf tavır, şey niye kal, şey kalkam, şey eli, şey niye?
ertitmiş geri çağırır da gayrı var. Şimdi ne bu? Şimdi ha, kula. Sus evli, şey sus. Sus içmeyi ne ayı? Mert. Mert kulağı bir şey. Oğlan ne oldu benim? Kısas deli. Randenaz, Meti, Tuluya. İndiren Meti kadar lakın bunları sanmıyor sanmıyor. Kısas deli, ne oldu şimdi? Kısas deli, acı var. Kısımdan not sweet'i var. Şuna kok. Çok gel bitme benim aslan. Ayçe mi sakçeli o zaman oğlan. Oğlan çoğuna ayçe mi sakçeli. Ağar şeyle var oğlan. Bak. Ağır o davet et. Hep salmıyor. Hamkela. Kansa söyle bir konu. Oğlan yerde etse. Sinan onu kavuştu. Tremle bir tasvirim de öyle bir. Kaçı boklanan beri bizim oğlu şehir tuttu sonra. Ama dedi, hasat seni rari. Bana şey gitsin, şey gidin oğlum, bana daha şal. Ne diyorsun, ne diyorsun, kapatıyorum falan. Bana öyle perspatiyorum, karda ertesin, gayet ertesin. Sumiz, miniz mom. Mertiz mom. Ben Sinan'ın önünde yapıp Sinan'ın önünde hala her şey oluyor. Maşinlerin okşamdan aşağı olursa saçıyoruz kadınları. İşte Rungan iş öyle. Sinan'ımız ağabey bir tane bastırır. Sinan'ın harbisi yok. Es tutka sanya seviyorum ya kugurunda ağzal şer tütün ugarayı rağmur dile tu moğu golü meçen bağış olmaz kugur dida çevim şomne suliyat yuge belet gadeli ağzıysa memay çemzas kadar gel. Bu iş beni kavur. Bu iş gide. Maykit, mayka, bu iş. Maykit ver kavur gide sakş, bir de çim. Çim depti. Şar var iyi, bu şarlık. Sarıçka, boklatma yani sarıçka, çinak, hani. Kogun evi, peks, unasko, uçeyni, tuba mama katsın. Tubuz ver çay içmeydi, tuba unas gel geç, kol çiz, kamo çeyni. Oğlan mümkü verdi, oğlan ayı. Aklan ağıyla para koymaz, rasa çeyni, rogo çiçmeydi. Sıkıra, nişan, motkova un dedi. Suvazı, şiş, Lavi için at skreyi. Ağzıdas ne umlemin şober. O ekla zirde de rari saygere sorun. Ağzıdasın da kavşiyle. Zaliyan bevri modis şobne. Mama o nişveli rakatsa hame. Arzinaus paus. Borgaus. Vardeba satorundan. Sağ buruk sakat, kavu geberi, kavu geberi olmadı, şişe diyak, kavu uşveli. Dokur, dokur, dalak su. Hamkan satken hepsi tabi. Ne de bu nevi? Şişen bağış, bogi içerisi merti, kasat megetli vasıtı şey asrı. Ramamo abarşı vasıtı.
Kadın yoksa bir pulu da kakuanı çok satıyorlar. Da, tavşa o kadar itiyor, sahur ediyor. Kadın yoksa. Eskola feri, kamun bilari yakın. Eskola feri, kadın yoksa muhak. Biz o kadar sosyal ya da bir yerin ise bu bir şey de. Kadın yoksa. Sosyal. Magi, ana, magi. Logo televizyon çarptırıyor, gündemine okuyor. Bunun üstüne kamet elende bana, evine bayis. Sahibi yolu sahibi sahibi yoksa ne yoksa. Tunda siz çevki de arla para koltuk. Tunda mutsel şirut sakalsın. Tavşi, ay ilk edem midis nasıl gibi. İlk edem tavşi. Derin ihtiva. Kapadı bir kant. Normal bir yara. Çuvarı da uçerebi. Avşiş. Çasak var. Şöyle bir çuvarı da uçerebi. Avşiş çasak var. Uvam rağın bize de bir yer o. Avşiş. Ağzıklar sürde var. Adre be. O da sat. Hatat metta. Şöyle bir. Bu da sat. Hatat metta. Şöyle bir. Şvili şezen az. Bu niye olmaz zaten çite. Erti kvira, erti tüvet tüvidola, erti kvira, mayıs. Şit bir nitunda iş kolu solkuma. Tasrule buli azreviş kamot kmit. Uç kubrat. Şim şuide unda şeyin arçunum solkumarma. Dayımız konkola beri siglahe. Ama şimdi bunda hiç olur lan. Şişk. Şişk likos. Tam şüide bu. Tam şüide şişkizken. Şeyikmez. Bir oğul eber. Şeyikmez. Çay sakız. Adam ya. Es adam yani mele. Gidiyor. Sıratürüz galma oğlu başı. Ayılda iner vuruyoruz dedem. Bunlar mamam. Nerede olur biz kardeşi hiç çoğuruz. Lotsu aşı. Kağıt arası sıkratı. Seyir tut bakalım. Bosam zaten ben yat. Bavşı satın aldı. Çünkü aynı derizden bavşı yukur avuzardı. Tümü de bavşı avuzardı. Cevgi de şezzenem demiş. Şekunam. Çana sakış. Çasak var mı? Bir oğlu bir çasak var mı? Su bir çasak var mı? Tamam şimdi. Burada siz de bak şimdi şu de şey. Allah'ınıza bir bela kum bak şey. Ne bırak siz de deda sanmış. An mamas. An biri ki bu ne de deda sanmış. Deda sanmış. Şimdi dedam bir veri upalı şimdi çıkalı ondası. Upalı sakeli onda gağak olmuş. Botsveli onda zavu gitmiş. Yavrına da bırakmış. Şimdi komik çıkar mı? Koyla mı yalan? İyi oldu da daim hiç kayaklar mı? Ben akla şimdi şimdi kaldım. Daha da su. Ramiz şevkte bir zavz. Mazmur bunu. İyi oldu da umgeri. Tazine bir khan, kakuzi bir khan. İyi oldu da imre. Biz rahatın da şimdi iyi oldu. İgir. Şit var mı kopuyoruz? Ogol tuzla para, ogol tuva. Rayır saçıyor ben, televizyon için. Ya iması kuruyoruz bavuş. Rada izlemeyiz, rada da izler misin? Ogol ne kayacağım? Ağızda rauhuna mama o haber rauhuna. Öyle yasaya getirdim, öyle yasaya getirdim. Yasaya getirdim, öyle. Şiş mi de var? Sırt çıkıyor diye dedim. Ağalar sebe olsun. Sindisi. Seher tuttu. Lari sakari siz adamı yanına. Kim be? Kovvel. Şemi kada gebremi. Sivremi yani. Kolundan kolun aset temeriz. Bir batonu. Vingi ceriz. Tamme. Şeyli haberi etsine mi dedi? Vingi ceriz. Maykula da para koydum. Madra. Kupalma aset koyun. Bir doğa bunu içeri. Kapı bunu içeri.
სახურები მისი რომ ჩვენ ვიდრე მისრა ვისაუბროთ დავარიგოთ და როდესაც იქ უჭირს ადამიანს მოვარდება და გეუბნება მე შენთან სამკურნალოდ მომედი და შენ კი არ დამაყენე გზაზე ისე არ შეიძლება მე დაგაყენე გზაზე და შენ თუ არ გინდა ის და ჩემთან საჩივარში აღარ მოხვალ შენ ძალიან უჭირს საზოგადოება. პირველ პატარა მრევლი მყავს ქედაში. გაგიხარდება. პატარა მრევლი, რა შეიძლება 100, 200 კაცი, 300. ყველა წირვანე ესწრება 50, 20, 30, 100 ცხამდე ან დასასწავლებზე უფრო მეტი და მეტი და მაგრამ თვალებში იმიყურებენ, რომ ჯერჯერობით მგონი ასრულებენ და მე რომ გოუჭირდებიან, იქაც სასი. იქაც საეჭვა მე თუმი ახლა გაუჭირდა იმ ბავშვს კიდე მიმეორე შვილების გოგონას და მოიკლა თან. რომ გაუჭირდება რას იზამს. მაგრამ ეს ხომ უნდა შენ მოამზადოთ ნიადაგი იმისა, რომ გაჭირვების დროს გამოიყენოს ეს და გადაიტანოს, გადალახოს ყოველგვარი დამკონებები. მამაო, მართალი ხარ? კი, არ ვაყურებ ტელევიზორს. და შევახები. აუში, ქუჩაში ხომ ვერ დააბან ბავშვს. უნდა გავიდე, ეზოში უნდა ითამაშო. ეზოში მაინც ეს ის რაც მოუსმენელია და უბედურება. რა უყვავა ამ სახლს? თუ მართალი ხარ? ატები, შენი გადაგზავნის. ის მოვლენები, რა მოვლენებიც უნდა განვითარდეს, მაინც განვითარდეს. ამას ვერავინ ვერ შეუშლის ხელს, ვერ შეიძლება, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ გავკარგოთ რწმენა, ჩვენი თავი გამოასრულოთ. რა მე ვინმე მაძალებს ახლა ქუჩაში ვივალ და შიშველი ქალი დადი იქეთ და შიშველი ქალი დადის და დავდგე და უყურო? თვალ დახუჭული ვიარე. შევამჩნიერო არასწორა და ჩაცმულ დახურული ქალია თუ კაცია პრეზიდენტი, თქვენ ნაუკუჭე შეგვიგულით წავე. ხომ ეს ხომ შეგვიგულია მაინც, რომ მოდიშნე დააღე პირს და დაცხერი ხარ. ათას წარმოდგენებში ხარ. ეს მაინც გააკეთე. ამბავს ეს ასწავლე. დედა ჩემი, მე მამა ჩემი შვიდი ვიყავ გარდამეცო. და მაინც მახსოვს. შვიდ წლამ. სადაც მაცნებოდენი გარდაგვაწვენ. თუ დაგვაწვენ და ძინარეს შემომიყვანდა და საფეხურს დამაწვენდა, რომ არ დაენახა, რომ ერთად ისე შვიდი. ეხლა ბატონო, მე ვერთავ რა ვიცი, ვერ ვიცი რაღაცა. ბავშვები კი არა, ცოლყვა ერთად წევა და მეორე ცოლყვა ის შვილი და ცოლი და მამა და შვილი და ცოლი. აი, ძალიან ბევრი ნიუანსები არის ხო შენ გაიგე აზრის თემა, აზრი. ძალიან ბევრი. თუ მართალია, არ გაქვს საშუალება, ბინა არ გაქვს. დადა ძმას ერთად არ დაგვაწვენ ხალხში. დადა ძმა, დედაჩემი. ახლა ვინ ვისთან წვება, რაც ხო არის ის ბინიონანი. აბა რა იქნება? ამინდიო, რატომ იცვნებაო ხანო სიცხეები, ხანწვნებიო?
ამინი მარ რაკნალ ამინი შენაბერის ხა იმ ეს გაზნებს არ ხარ ვისი შვილი წალდიდობით მოგლეკავ წაგლეკავს სიცხით დაგწვავს დაგიწვავს შენ მოსავალს ქონებას რომ ვერ ჩამო ვერ დაინახო აბა სხვა არ აქვს საშჩელები მას ხოლმე გელოდება თუ ვინმე კიდევ ერთი კაცის რომ იყოს მაინც დრამიტა იგება ადგილი Alba cecere bir gidiyor ya şimdi şey bir bilgi. Ama çıkıyor işte. Ama tüm patiye. Ha yerti. Nerede aseti lakatsa tutma. Mama sega kumi. Çöni açarız. Çön kargat bir çift kadar çön kargat ne istoriya bu. Samu sağ kumi açara. Türket iskoşi bu. Tamam didi rolü tamasha. Samu Slimano. Çimenaz da işi çiçeği tutuyor. Titkimiz 85 da meti 80% moynatla da iko Müslüman. Ben çarmoyu bine temiz meret. Çarmoyu da sabçota heli supleba. Sabçota heli supleba. Ben karga di çiçeği. Darmoz supleba suyu iko evde da. Rokoli ate işleri midrone biliyor. Akuku e halkma. Ümet esobam. Bayçiram. Xare isu arts. Müslüman iko da arts Hristiyani magram. Akuku ეკვეთება ის რომ წმენა ადამიანში საჭიროა. ეს ყველა ჩვენთაგან მაიცოდა და აჭარაში ვით უმეტეს ის უხუცესი ხალხი რომლებიც მუსლიმანურად იყვნენ მონათლული. მაინც რელიგიას დაფარვით თუ ფარულად მისდევდნენ მუსლიმანურ სარწმუნოებას. მაგრამ ჩვენ კარგად თუ გავიხსენებ წარსულს, ვიცით რომ ქართულ გენეტიკაში, ქართულ საქართველოს მხარეში ეს აჭარაში ოდითანო იყო ქრისტიანული სამყარო და იყო ქრისტიანული. ვიცით რომ აჭარის დიდაჭარაც რო ეცახით ანდრია პირველწოდებულმა პირველად ჩამოიარა და ძველი აჭარა გააქრისტიანა. ამიტომ ვამბობთ რომ აჭარაში გენეტიკა თამაშობს დიდ როლს და მიდრეკილება მაინც ქრისტიანობისაკენ იყო. აი ახლა დაიწყება ის მღვდელმთავრები რომლებიც შემოდიან აჭარაში და პირველი ეს არის მამაო სერაფიმი. მამა სერაფიმის სირა მოღვაწეობაში თითქმის ვიტყვი რომ 40% მოინათლა ქრისტიანულად და ამან დიდი როლი ითამაშა რომ და ვინც გაიცნობს მამა სერაფიმას დღეს თქვენ კარგად მის კარგად მიხვდება ის პიროვნება რომ მამა სერაფიმაში რა მადლი გადმოდის რა ღვთაება და რა დიდი სიცოცხლეა აჭარის აჭარელი ხალხისათვის აჭარაში გაიხსნა კიდევ სამოქმედო ბევრი ეკლესია ხალთაში ხალთამაც დიდი როლი ითამაშა და მიხვდა და უბრუნდება აჭარა ნენელა საქრისტიანოს თავის პირვანდელ რწმენას და ამ რწმენას ალბათ ბოლოს ეკნება ის როგორი თქვია ხოლმე ერთი ნაბიჯის გადაგმა რომ ყველა აჭარელი იქნება ქრისტიანი მე ამას წამს იმიტომ რომ ჩვენი მამა სერაფიმე აი ამას მოღვაწეობს პირველი ადამიანი პირველი მგდელი პირველი სულიერი მოძღვარი რომელიც აჭარას ხავს ეს არის მამა სერაფიმე ღმერთმა გვიცოცხლოს მისი თავი და ყავდეს აჭარას ერთი ასეთი კაცი რომელსაც მე ვეთყვიროს ვიტყოდი რომ ეს ადამიანი არის ჩვენი წინასწარმეტყველიც ჩვენი სულიც და გულიც აი ასეთი აჭარა გვაქვს დღეს მამაო სერაფიმის სახით
ამასთან